შეიძლება იქ დაიმალოს, მაგალითად პატარა სოროები, ნაპრალები კედლებში, სამშენებლო მასალები. მაღალბალახში ეხლა ძირითადად ნაკლებად გაჩერდება. უბრალოდ შემთხვევით რომ გასრიალეს და რომ დავინახოთ აფეხი დავაბეჭდეთ, ეგ რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ ეზოში გველი არ შემოვიდეს. ვთივათ მაღალბალახს, ვაფსებთ ნაპრალებს. სოროებს ვავსებთ, თუ ღნელის პრობლემა არის, მაინც შემოვა. თუ თქვათ აფეხზე დაკვენა პაციენტი, ამ შემთხვევაში უფრო მეტი დროა, იმიტომ რომ შხამის გავრცელებას დრო უნდა და გულამდე დატვინამდე რაც უფრო ნელა მიაღწევს. პირველ რიგში სიმშვიდეობა შევინარჩუნოთ, იმიტომ რომ გულმა არ დაიწყოს სწრაფად ფეთქვა და უფრო სწრაფად არ გავრცელდეს ორგანიზმში შხამი. აი პირველ რიგში რასაც ყველას ვეუბნები, ლახტი არ უნდა გადავიჭიროთ. ძალიან ცუდად არის გავრცელებული ეს მითი რომ უნდა ამოვწოვოთ შხამი. შეშუპება არ აღვენიშნება, ძლიერი სისხლძენა არ აღვენიშნება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის უშხამო გოლის ნაკლები. საინტერესო ინფორმაციული პლატფორმა შექმენი, ბევრს ვიცნობ, ვისაც დაეხმარება და ბევრს ვიცნობ, ვინც გამოიყენებს.